გამარჯობათ ჩემო მეგობრებო. თქვენ მოგესალმებათ ვე LI TV. ზე LI TV. ალბათ აღარ გამომდინარე მიხვდებოდით რომ ჩვენ აქ მატომი არ ვარ ამ პოსტად. მატომი არ ვარ აი ამ ჩენელზე, ეგრეთ წოდებულ არხზე. და რა ვიცი. ვართ ორი ადამიანი. მე რატო დავიწერთ ახლა ზე LI TV? ზე LI TV თუ დავიწერთ, რომ ვიყავით ორი ადამიანი და ფიქრობდი თუ რა დაგვეჭერა და ნახეთ ერთ-ერთი YouTube არხი. ზე VE პროექტი, ალბათ იცით. GTA 5-ზე დებენ ვიდეოებს. ვინც იცით, აუშვებთ და subscribe-ებს მისი არხის და აუშვებთ გამოიჭერეთ და subscribe-ებს ჩემი არხის. ხო, ამიტომ რომ როდესაც ნახეთ ზე VE პროექტის არხი ჩენელი მოგვეჭონა ეს სახელი, რომ ფიქრობდით, უკვე რომ ფიქრობდით, აი იმ მომენტში როდესაც ნახეთ, მოგვეჭოთ აი ეს, მოგვეჭონა ეს სახელი და ამიტომ ჩვენ დავირქვით ესეთი რაღაც, როგორ რომ მე არ თქვენ არ დაგეჭერათ კომენტარებში, რომ რატომ დაირქვით, ანუ მსგავსი სახელი რომელიც აქვს The VE Projects, ამიტომ ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ პროექტი არ დაგვეჭერა ბოლოში და დაგვეჭერა TV, ჩვეულებრივი TV. და აი დავაწერეთ. და LI რატო დავაწერეთ? მე მქვია ლუკა, ხოლო ჩემ ერთ მეგობარს ჰქვია ამიკო. და დავწერეთ ლუკა და ამიკო. ანუ ეს შემოკლებით მარტო წინა სახელები. აუ ჩემი აზრით კარგი გამოვიდა. და რა ვიცი, ეს ვიდეო Facebook-ზე წაიტვირთება, YouTube-ზე წაიტვირთება და ეს რაღაცას გეტყვით. თუ Facebook-ზე აიტვირთება, იქ აუჩლებათ დავწერ ქვემოთ კომენტარებში, ეგრეთ წოდებულ, თუ როგორ უნდა შეხვდე ჩემი YouTube არხზე და დამისაბსკრაიბეთ. ეს ერთი. ეხლა მეორე. თუ დაიდება YouTube-ზე, აუჩლებათ დავწერ description-ში ჩემ Facebook-ის ანუ Facebook-ში რაც მოწერია და შემზადით და დალაიქეთ ეს ვიდეო. ხო, და რაც უფრო ბევრი ლაიქი და subscribe-ი და ნახვა ექნება ჩემ ვიდეოებს, მე ეს არხი ფულის გამო არ შემიქმნია, მე ეს არხი შექმნი თქვენს გასართობად და ჩემს გასართობად. ფულის გამო მე ეს არხი არ შემიქმნია ნამდვილად. და ამიტომ მოგიჭონებთ, რომ თქვენც დამეხმაროთ და დადგეთ ჩემ გვერდში. და თუ რა თქმა უნდა, იმდენ subscribe-ამდე მივაღწევთ, რომ უკვე ფულსაც ავიღებთ, ეგ უკვე ჩემთვის ძალიან დიდი პლუსი იქნება. თქვენგან ჩემთვის ძალიან დიდი პლუსი იქნება ის, რომ თქვენ მე დამეხმარებით აი ამ ფულის შოუნაში, მაგრამ აი ეს ფული მოხმარდება აუცილებლად ჩემ YouTube channel-ს. შემდეგ დავდებ ტანკი ონლაინის ვიდეოებს, ეგრეთ წოდებულ Counter Strike Global Offensive, Counter Strike 1.6. აუშვებად გავუშვებ YouTube-ზე აუშვებად გავუშვებ streams, ანუ ონლაინ, ანუ მე როცა გადავიღებ ის გამოჩნდება YouTube-შიც. ანუ ვიღებ და ჩანს YouTube-ში. აი ეს არის სტრიმი, დავსტრიმავ აუცილებლად, ამას არ მიალჩოთ ყურადღება, აკვტები. ახლა გელაპარაკებით. ხო, ამას აუცილებლად დავსტრიმავ. და Facebook-ში დავწერ, უბრალოდ დავწერ იმ ლინკს, რომელ თამაშში თამაშს ვაპირებ და რომელ საიტზე. შეიძლება პეტრიდიში ვითამაშო. ეს არის პეტრიდიში და არ არის აგარიო. არც აგარიო წერტილი გლობალი და არც აგარ წერტილი იო. ეს არის პეტრიდიში, შემოგვიერთდით, ძალიან კარგი საიტი არის ჩემი აზრით. არც აგარიო არ არის ცუდი და არც აგარიო წერტილი გლობალი, მაგრამ მე მირჩევნია პეტრიდიში PEV. ვერაფერს ვერ გამოყოფ, მაგრამ რა ვიცი, მე ეს მირჩევნია და რა ვიცი, მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო, და აუცილებლად როცა სტრიმს გავუშვებ, აუცილებლად დავპოსტავ Facebook-ზე. თუ რომელ საიტზე ვთავაი ამას, ან დავაკოპირებ და ჩავაგდებ კოპს აი ჩემ Facebook-ში, განახებთ. ეხლა აი ეს არის ჩემი Facebook-ი. შემ დავაუცილებლად შექმნი გრუპასაც. მაგრამ ეხლა პირველ ანუ
რადგან ახლა ვიწყებთ, თავიდან ვიწყებ მე ამ ვიდეოების გადაღებას. ნუ გადავწყვიტე რომ აი ეს ასე გამეკეთებინა. აი აუჩვენა დავწერე 11 წერია, თქვენ ახლა დაინახავთ. და აი აქ დავწერ, მაგალითად აი ამ ლინკს ჩავაგდებ. ეხლა რაშიც ვარ? აი ჩავაგდებ აი ამ ლინკს აი აქ. როდესაც დავწერმა აი სად არის ой, окенит. Карги ара ушავს. Карги. А გამოვთვით ასე. გამოდით უკან რაღაცა. ჰაჰა. Копи. Так, кенлгацо. Так. Ай, ამ ადგილას. Э, ამ ადგილას. ესე უნდა მოვაროს ესე და რიგით. აი ეს დავაგდე და გამოქვეყნება. როგორც ახლა საჯარო მივეცი, მაგრამ შემდეგ აღარ მიცხ საჯარო. აი ხა საჯარო მივეცი და გამოქვეყნდა. გამოქვეყნებას მივცე, აი ასე. აი, როგორ ტროლ მონტაჟი არსავით არის და აი აქ დააჭერთ, აი ამ დავაწყებებ თან ზევით პოსტსაც მივუჩი თავ რამეს, აი აქ დავწერ მაგალითად. აი აქ დავწერ. დიდ აი ასე დავწერ. და აღუ ამის თავზე რა თქმა უნდა შემოხვართ თქვენც თუ ისურვებთ. გავაგრძელოთ ეხლა თამაში, რა თქმა უნდა ყველაფერი გითხარით, ეხლა დავიწყეთ მინაიმენა მაგარი თამაში. ძალიან კარგად არ ვიცი ამ აგარიოს პეტრიშის თამაში, აგარიოს აღარ ვიტყვი, რადგან ეს არ არის აგარიო. Yes, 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 ასე მინდა და ჩემ არა, მაინც ჭამენს. ჩემ ჭამას ისე ჩემ ჩანაფიქს ალბათ თქვენს მიხვდებოდით, ასე მინდოდა. მე ხომ არ ვისარ, მაგრამ ხოყურებ როგორი ნუბი ვარ ამ აგარიოში. მაგრამ არის თამაშები, სადაც კარგად ვთამაშობ. ვერტყურ ძალიან კარგად, მაგრამ არის თამაშები, სადაც ვთამაშობ კარგად. მადლობა. მადლობა, ბრატო. აი მე ჩემგან ჩერეც. ტიმში ვიყავით Games 54-დან და noob level noob. არის პირველი ასკიზე. ვა დაგვირხა, ეხლა დაგვირხა. ხუთი დაგვირხა. არა, დაგვირხა, კარგი არის. ოპა, ოპა, დავა ხუეთ. აუ, კაი რა, პატარა მაინც დამტოვეთ. იე, სუპერმენმა შეჭამა, ძალიან კარგი. დავაი. დავაი. და გაუ შეგჭამეს კიდევ რა არის? ჩემზე არიან გადაკიდებულია ეს სკინი აქ ვიღაცას. აი ღე ბიჭო, სამი დიხარ ხოს. ეს უშლები ახლა. დავაი, გიქეცით. დავაი. ой, ой. Ай, где же чапс, блин. Давай, бичи, чаме. Где карги? Маус არ მიუშავო, ჩემ მეგობრებო, карга და აი ამის ბრალი არის. გირა ფუბლინ დავა ხო ეს პირველი ვიდეო არ ჩემ არც და გთხოვთ არ გამაკრიტიკოთ, შეიძლება ჩემი მიკროფონის ხმა არის მის კარგად, შეიძლება რაღაც
დაგთხოვთ არ გამაკრიტიკოთ. შემდეგ ვიდეოში აუცილებლად მხოლოდ პეტიტიზზე და აგარიოზე არ დაიდება ვიდეოები, დაიდება სხვა თამაშებზეც, ჩემო მეგობრებო. და რა თქმა უნდა, თქვენი გვერდში დადგომა გვერდში უნდა ამიდგეთ თქვენს ყველანაირად. არის კატეგორია იუთუბერების, რომლებიც რა ქვია მას, ფულის გამო აქვს ეგ, მაგალითად აფლაპოიდი სულ კომპიუტერზე და Let's Play-ებს იღებს, აი აფლაპოიდი მაგალითად. მაგრამ მე სულ ეგრე არ ვიქნები. გამოტობა იქნება, შეიძლება კვირაში 2 Let's Play ან 3 Let's Play დავდო. გაჩნია როგორ მეცლება, მე ძალიან გადატვირთული დღეები მაქვს. აგით სურვა სწავლა და რა ვიცი. და შემდეგ შეიძლება ვლოგის გადავიღო. ჩემი მეგობრებთან ერთად რაღაც წავართ. გადავიღე ვლოგს. თუ მეცემა ამის საშუალება, რა თქმა უნდა. მოდით. ეხლა რომ შევჭამე და ამთავრებ მე ვიდეოს, იმიტომ რომ ცოტათი დიდი გამოვა ეს პირველი Let's Play და ვიდეო Let's Play-ი, აი გეწოდებული, და არ მგონია რომ გერმა უყუროს. მაგრამ არა უშავს. რა თქმა უნდა, დამისაბსკრაიბეთ და ჩემი შრომა წყალში არ ჩამიყაროთ, ჩემო მეგობრებო. აი რაც არის ჩემი პირველი თხოვნა. აუ, აქეთანაც მოძია და ვაი. ოპა, კარგი არის. თავი აქ. კიდევ კარგი. ნია თერგზე ვიყავით ახლა. ვაი. ვაი შევჭამა. გავეკეთეთ მე მგონი. ეს უნდა გავეკეთეთ. ვაი. ეს ვინ არის? დავაი! იქით! რა! ვაი მე რა ფიტარავდი? არა! კარგი ჩემო მეგობრებო, ეს იყო ჩემი პირველი Let's Play ვიდეო აგარიოზე, პეტრიდიშზე. და რა ვიცი, დაელოდე ჩემდე ვიდეოს. ნახვამდის. კარგად ვბრუნდებით.